ამილი იქნება სპეციალური ქვეშანარები რომ ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს გეგმიურად. ნახეთ მათი მიმდინარეობა. ამავე დროს გავეცანით სოფლის მეურნეობის მდგომარეობას აბაშის რაიონში. იმყოფებოდით რამოდენიმე სოფელში, რამოდენიმე ფერმერთან. ხდება აბაშაში 18 ბინის ფასადის კეთილმოწყობა, ასევე მისი განათება. ჩვენ ნახეთ ახლა როგორი კმაყოფილია მოსახლეობა, ვინაიდან ეს სისტემაა, რომელიც წლების განმავლობაში არ გაკეთებულა. სულ მალე ჩვენ ამ პროექტებში უკვე მზადარი ყველაფერი და კანალიზაციის მოწესრიგებასაც დავიწყებთ და პლუს ამას ტროტუარები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ ვიზუალური თვალსაზრისით, მეორის მხრივ მნიშვნელოვანია უსაფრთხოების კუთხით, ვინაიდან გადაადგილება ხდებოდა ხოლმე ქსებზე. არაჩვეულებრივად მიდის მუშაობა, ნამდვილად მიამაყება ეს, რომ თითქმის ჩვენს მუნიციპალიტეტში ყველაფერი კეთდება, რაც არის პრობლემა, იკვლევენ რამდენად პრობლემური საკითხები გვაქვს მოსახლეობას და აქედან გამომდინარე იგეგმება სამომავლო საქმეები. ნამდვილად ჭირდებოდა კორპუსებს განახლება, იმიტომ რომ ჩამოიშალა ბათქაშები და წვიმის დროს შემოდიოდა ბინებში წყალი, გამზადდა, იღებება და ჩვენ მადლობისმეტი არაფერი არ გვეთქმის.